მოგესალმებით, ჩვენ ვიმყოფებით პარიზში, ჩვენი მასპინძელი საფრანგეთის დედაქალაქში არის მწერალი, ესეისტი, არაერთი ბესტსელერის ავტორი კლოდ ჟანვიე, ადამიანი, რომელიც 20 წელიწადზე მეტია იკვლევს გლობალურ პოლიტიკას და უმაღლეს დონეზე გადაწყვეტილებების მიღების მექანიზმებს. სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრებთ მასთან და ბუნებრივია შევეხებით საქართველოს და მისი საერთაშორისო პარტნიორების ურთიერთობის გარკვეულ ასპექტებსაც. Bonjour, monsieur Jean. მოგესალმებით, მადლობას გიხდით, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. ჩვენი საუბრის მთავარი თემა ის საკითხია, რომელსაც თქვენ წიგნი მიუძღვენით, გამოაშკარავებულნი, ანუ ვინ მართავს მსოფლიოს სინამდვილეში. როგორია თქვენი პასუხი ამ კითხვაზე, გვითხარით, ვინ იღებს დღეს მთავარ პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს? Déjà bonjour et merci de მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ. ჩემთვის ეს პატივი და დიდი სიამოვნებაა. რაც შეეხება თქვენ კითხვას, დიახ, ნამდვილად მაქვს პასუხი მასზე და ამ საკითხზეა ჩემ წიგნშიც საუბარი. საქმე ეხება მსხვილ საერთაშორისო ფინანსებს, ანუ მათ, ვინც ფლობს ყველაზე მსხვილ აქტივებს სოფლიოში. ეს ფინანსები დგას Vanguard ჯგუფის უკან. ეს კონგლომერატი ფლობს 7 ტრილიონი დოლარის აქტივებს. დაახლოებით 30 მილიონი ინვესტორის მონაწილეობით, მაგრამ ყველაზე საყურადღებო ის არის, რომ Vanguard ჯგუფი არის მსოფლიოს ყველაზე მდიდარი 13 ოჯახის მიერ შექმნილი კომპანია. მათგან ორს თქვენ მეტნაკლებად იცნობთ. ეს როთშილდების და როკფელერების ოჯახებია. არიან სხვებიც, ნაკლებად ცნობილი Vanderbilt-ი, დუპონი, ორსინი. ასევე დავასახელებ ბრიტანეთის სამეფო ოჯახს. ბუშებს. ეს ოჯახები ფლობენ Vanguard ჯგუფს, რომლის აქციების შეძენა შეუძლებელია. ისინი ფინანსურ ბირჟაზე არ იყიდება, რაც ნიშნავს, რომ კომპანიას უზრუნველყოფილი აქვს სრული თავისუფლება და ეს საკვანძო საკითხია. რა მიზნები აქვს აი ამ მსხვილ ფინანსურ გაერთიანებას, რატომ შეიძლება ისინი ახდენდნენ ზეწოლას სხვადასხვა ქვეყნების მთავრობებზე და რა ტიპის გადაწყვეტილებებს ლობირებენ? ვიტყოდი, რომ მათი მიზნები ადამიანური გაგებით საღ აზრს ეწინააღმდეგება. ერთადერთი მიზანია გაზარდონ საკუთარი ძალაუფლება ნებისმიერ ფასად. გაზარდონ შემოსავლები და ისარგებლონ ყველა იმ სიკეთით, რის საშუალებასაც მისცემს დიდძალი ქონება. პრობლემა ის არის, რომ ეს ადამიანები ჩვენ არ გვგვანან. ჩვენ შეიძლება ბევრი ნაკლიც გქონდეს, მაგრამ მთლიანობაში ვცდილობთ დადებითი საქმე ვაკეთოთ. კეთილი აზრით ვიცხოვროთ. ისინი კი ყოველდილით იმ იდეა ფიქსით იღვიძებენ, თუ როგორ გაზარდონ ძალაუფლება, შემოსავლები და კონტროლი პლანეტის მოსახლეობის უმრავლესობაზე და იძინებენ იმავე იდეით. ეს მათი ფსიქოტიპია. ახლა შევეხოთ საქართველოს და ევროკავშირის თანამშრომლობას, როგორც იცით, ჩვენი ქვეყანა ისწრაფვის ევროგაერთიანებაში, უკვე აქვს კანდიდატის სტატუსი და მიუხედავად იმისა, რომ ყველა კრიტერიუმით ის ლიდერი ქვეყანაა სხვა კანდიდატებთან შედარებით, იქნება ეს ეკონომიკური წინსვლა, კორუფციასთან ბრძოლა თუ სახელმწიფო ინსტიტუტების გამჭვირვალობა, საქართველოსთან ჯერჯერობით არ გაიხსნა მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე, რაც მოხდა უკრაინის და მოლდოვის შემთხვევაში და ის იმ ფონზე, როდესაც ორივე ქვეყანამ თავად ევროკავშირის შეფასებით ბევრად ჩამოგრჩება. რა შეიძლება იყოს ამ უსამართლო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიზეზი? პირველ რიგში თავად საქართველომ კარგად უნდა აწონდაწონოს, რამდენად სასარგებლო იქნება მისთვის ევროკავშირში გაწევრიანება. ჩემი მოკრძალებული აზრით, ეს არ იქნება თქვენთვის კარგი, მაგრამ მე არ ვიღებ გადაწყვეტილებას. პრობლემა ის არის, რომ ევროპაში ახლა კრიზისია. ჩვენ კულტურული, ოჯახური და რელიგიური ღირებულებების დაცემის პროცესში ვიმყოფებით. კარგად უნდა გაიაზროთ ამ ვითარების დადებითი და უარყოფითი მხარეები. რა თქმა უნდა, ვაცნობიერებ, რომ ქვეყნის ხელისუფლებისთვის არაფერია მარტივად გადასაწყვეტი. მთელი რიგი საკითხები სიღრმისეულად უნდა შეფასდეს და ნებისმიერი არჩევანი სწორედ ასე უნდა გაკეთდეს. საქართველოს მწვავედ აკრიტიკებენ უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის გამო. გაცილებით მკაცრი რეგულაციები მრავალი წელია მოქმედებს შეერთებულ შტატებში, კანონი ცოტა ხნის წინ მიიღო საფრანგეთმა და კანადამ. ქართული კანონის ერთადერთი მოთხოვნა უცხოური ფინანსების გამჭვირვალობაა. ცხადია, რომ საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს, რა პროექტებში იხარჯება საზღვარგარეთიდან შემოსული ფული. თქვენი აზრით, რატომ ეწინააღმდეგებიან ამ მოთხოვნას არასამთავრობოები და მათი დონორები?
არასამთავრობოები სრულად არიან დამოკიდებულნი საერთაშორისო ფინანსურ ოლიგარქიაზე და შესაბამისად ეწინააღმდეგებიან ყოველგვარ გამჭვირვალობას. რაც უფრო ღია ფინანსები, მით მეტ სარგებელს იღებს საზოგადოება, მაგრამ რადგან არასამთავრობოების მიზანი არასაჯარო სიკეთე, არამედ ფინანსური ელიტის ინტერესების მომსახურებაა, ისინი გამჭვირვალობის წინააღმდეგ მოქმედებენ. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ საუბრობთ ჯორჯ სოროსზე, როგორც სპეციფიკური ფუნქციების მქონე ფიგურაზე და ეს ფუნქცია არის ქვეყნების დესტაბილიზაცია მისივე ორგანიზაციის მეშვეობით. აი როგორ და რა შემთხვევებში მუშაობს ეს სქემა? სოროსი დესტაბილიზაციის პროგრამების სპეციალისტია. მთელ რიგ ქვეყნებში იქნება ეს არაბული გაზაფხული თუ სხვა მოვლენები, სწორედ სოროსი მოქმედებდა. დესტაბილიზაციის პროგრამები იქ ხორციელდება, სადაც დასავლური ფინანსური ელიტის ინტერესები სათანადოდ არ ტარდება. სოროს უსაზღვრო შესაძლებლობები აქვს. ზოგ შემთხვევაში სრულ წარმატებას აღწევს, ზოგ შემთხვევაში არა, მაგრამ საკმაო მღელვარების გამოწვევა ყველა საზოგადოებაში გამოსდის. ასე რომ ის ძალიან საშიში ფიგურაა. მართალია თავად უკვე ხანდაზმულია, მაგრამ მისი შვილი განაგრძობს ფონდის ხელმძღვანელობას და იმავე მიზნებს ემსახურება. ხომ არ უნდა ვივარაუდოთ, რომ დესტაბილიზაციის პროცესში არასამთავრობოებთან ერთად პოლიტიკურ ფიგურებსაც იყენებენ. მე საქართველოს მაგალითს მოგიყვანთ, სულ ცოტა ხნის წინ ევროპული ქვეყნების მთავრობების და პარლამენტების წარმომადგენლები, საგარეო საქმეთა მინისტრები, ხელისუფლების საწინააღმდეგო მიტინგში მონაწილეობდნენ. მათ რევოლუციური მოწოდებებიც გააკეთეს და თბილისი უკრაინული მაიდნის პერიოდის კიევს შეადარეს. რით აიხსნება ასეთი უხეში და არადიპლომატიური ქცევა? ძალიან მნიშვნელოვანია იცოდეთ კონკრეტული მინისტრი თუ პარლამენტარი არის თუ არა მოსყიდული ფინანსური ელიტის მიერ. პოლიტიკურ წრეებში ძალიან ბევრი ფიგურაა მოსყიდული. ხედავთ სიხარბეს, სარგებლობის მიღების სურვილს. ჩვენ კეთილსინდისიერების პრობლემას უბრუნდებით. რაც უფრო ნაკლებ დახარბდება პოლიტიკოსის ცდუნებას, ცხადია მეტი სიკეთის მომტანი იქნება საზოგადოებისთვის. მაგრამ ჩვენს რეალობაში ეს ძალიან რთული საკითხია. ბევრი რამ პერსონალურ თვისებებზე, სიმტკიცეზე და პატიოსნებაზეა დამოკიდებული. ზოგი საკუთარი სინდისით მოქმედებს. ზოგი კი თანხმდება სხვისი ინტერესები გაატაროს პოლიტიკის, კულტურის თუ ეკონომიკის სფეროებში. ქართველი ხალხისთვის უსამართლობის კიდევ ერთი მაგალითია დეზინფორმაციის კამპანია, რომელიც მართველი პარტიის დამფუძნებლის და ქველმოქმედის ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის წინააღმდეგ მიმდინარეობს. ბატონი ივანიშვილის სამიზნეა მთელი რიგი ევროპული ინსტიტუტებისთვის, შეგვიძლია გავიხსენოთ ევროპარლამენტის უსამართლო რეზოლუციები, გარდა ამისა კომერციული ბანკების მხრიდან მასზე დე-ფაქტო სანქციები მოქმედებს. რამდენად გავრცელებულია ასეთი მეთოდებით შეტევა ფიგურაზე, რომელიც არ ემორჩილება გავლენიანი ფინანსური ჯგუფის ინტერესებს? ეს ძალიან გავრცელებული მოვლენაა. როგორც კი ჩნდება წინააღმდეგობა, როგორც კი არ ტარდება მათი ინტერესები, ავტომატურად ესა თუ ის ფიგურა ხდება ევროპელი მმართველების თუ პარლამენტის სამიზნე. შეგვიძლია უნგრეთის პრემიერის მაგალითი გავიხსენოთ. ვიქტორ ორბანი ხშირად აკრიტიკებს ნატოს პოლიტიკას რუსეთ-უკრაინის ომის გამო და ამიტომ ის ურსულა ფონ დერ ლაიენის შეტევების სამიზნე გახდა. შემიძლია გითხრათ, რომ ეს თავისთავად ძალიან კარგი ნიშანია. როგორც კი რომელიმე ფიგურა ხდება ევროკავშირის ლიდერების თავდასხმის ობიექტი, ეს მას მხოლოდ დადებითად ახასიათებს. რა თქმა უნდა, რთულია უსამართლობასთან შეგუება, მაგრამ მთლიანობაში ეს პოზიტიური მოვლენაა. განსაკუთრებით უცნაურად გამოიყურება ის, რომ ამ კამპანიაში კომერციული ბანკები არიან ჩართულნი, რაც უკიდურესად აზიანებს მათ რეპუტაციას და აკარგვინებს სანდოობას. რით აიხსნება კომერციული პრინციპების ასეთი უხეში დარღვევა? ფინანსურ სფეროში არავინაა მიუკვერძოებელი. კერძო ბანკირების, როჩილდების და სხვათა ფინანსური ინტერესები იმდენად ძლიერია, რომ საჯარო ინტერესს უთანაბრდება. ეს არაფორმალური გავლენების სფეროა, სადაც კომერციული მიზნები მმართველი იერარქიის უმაღლეს საფეხურზეა აყვანილი. ისინი დიდ ჩრდილოვან ძალაუფლებას ფლობენ. შესაბამისად, დიდი კოლიზია კერძო ინტერესებსა და საჯარო ინტერესებს შორის. კომერციული ბანკები ღრმად მონაწილეობენ პოლიტიკურ პროცესებში. dans les politiques des pays. ისინიც ჩართულნი არიან? დიახ, სრულიად. რა მეთოდებით და ინსტრუმენტებით ხერხდება სხვადასხვა ქვეყნის მმართველი ძალების კონტროლი? საერთოდ რამდენად შესაძლებელია, რომ სახელმწიფოების მთავრობებმა გარკვეული დირექტივები შეასრულონ? მათ მიერ გამოყენებულ მეთოდებზე ჩემ წიგნშიც არის საუბარი. კერძოდ, ვის უკან დგას და როგორ მოქმედებს ფინანსური ელიტა.
ისინი საკუთარ მიზნებს საკმაოდ მდიდარი და წარმატებული ადამიანების მეშვეობით აღწევენ. როგორიცაა მაგალითად ბილ გეიტსი, ჯორჯ სოროსი, Google-ისა, Facebook-ის და სხვა ტექნოლოგიური გიგანტების მფლობელები. მათ იყენებენ ჰეგემონიის შესანარჩუნებლად. მთელ დასავლურ საზოგადოებაში და ასევე აზიის რიგ ქვეყნებში ნერგავენ ჯანდაცვის, კლიმატის, საკვების ან მაგალითად განათლების სასურველ პროგრამებს. ამგვარად აღმოჩნდა ევროპა ეგრეთ წოდებულ დაღმავალ სპირალში. დღეს აღარ არსებობს ის საფრანგეთი, რომელიც მე მახსოვს ჯერ კიდევ 50 წლის წინ. ახლა 70-ის ვარ. არ ვარ ახალგაზრდა, მაგრამ კარგად მახსოვს ძლიერი განმანათლებლობის პერიოდი. საფრანგეთი მოწინავე იყო ტექნოლოგიების სფეროში, ისევე როგორც კულტურაში. დღეს მე ძალიან განვიცდი ჩვენი ქვეყნის მდგომარეობას. ოჯახური ღირებულებები გადაგვარდა, დამახინჯდა. ფინანსური ოლიგარქიის ზეწოლის შედეგად ოჯახური ღირებულებების და კულტურის ფუნდამენტი დეგრადირდა. ჩვენ მოვესწარით სექსუალური განათლების გაკვეთილებს 4 წლამდე ბავშვებისთვის. ამას აკეთებენ, რათა გაანადგურონ ჩვენი საზოგადოების ღირებულებები. დასავლეთი, მე ამ შემთხვევაში ევროპას გულისხმობ, მთლიანად ამ ანგლო-საქსური მომაკვდინებელი იდეოლოგიის ქვეშაა მოქცეული. ფინანსური ელიტის ეს იდეოლოგია თანხwebdriverში მოდის პედოფილურ კრიმინალური ქსელის ინტერესებთან, რომელსაც ვამხელთ ჩვენს წიგნში. საქართველოს პარლამენტმა უკვე დაამტკიცა კანონი ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. მოვისმინეთ კრიტიკა ევროკავშირის სხვადასხვა ინსტიტუტის, მათ შორის ვენეციის კომისიის მხრიდან, რომელიც წესით მხოლოდ სამართლებრივი ანალიზით უნდა შემოიფარგლოს. როგორ ფიქრობთ, რა დგას ამ კრიტიკის მიღმა? ეს აშკარა ზეწოლაა მათი მხრიდან. უნდა გავაცნობიეროთ ის, თუ რამდენად გავლენიანია ეს ჯგუფი. მაგალითად მოგიყვანთ ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას. ყველა მთავრობა ენდობა მას. მაგრამ თუ გავაანალიზებთ, ვინ აფინანსებს ამ ორგანიზაციას, ვნახავთ, რომ ეს არის ბილ გეიტსი თავისი ფონდით, სხვა ფონდები, რომლებიც ავსებენ ჯანმოს ბიუჯეტის 2/3-ს. რაც ნიშნავს, რომ ორგანიზაცია აღარ არის დამოუკიდებელი. ის ფინანსურ ოლიგარქიას ექვემდებარება. ეს ჯგუფი ცდილობს სხვადასხვა ქვეყნების მთავრობების მოსყიდვას. საბედნიეროდ ზოგიერთი სახელმწიფო წინააღმდეგობას უწევს ამ ზეწოლას. დღეს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან საკვანძო პერიოდს გავდივართ. შეერთებულ შტატებს ერთპოლუსიანი სამყარო შენარჩუნება სურს. სამწუხაროდ მას მხარს უჭერს ევროპა, რადგან მისი ვასალია. ასევე ისრაელი, კატარი, იაპონია და ის ქვეყნები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ საერთო კეთილდღეობის ნაწილად ითვლებიან. ეს ჯგუფი მრავალპოლუსიანი სამყაროს მოდელს უპირისპირდება, რომელსაც თავის მხრივ მხარს უჭერენ ჩინეთი, ინდოეთი, რუსეთი, ირანი, ბრაზილია, სირია, ყველა ის, ვინც არ მიიჩნევა შეერთებული შტატების პირდაპირ მოკავშირედ. ჩვენ მართლაც გარდამტეხ ეპოქაში ვცხოვრობთ. ვისურვებდი, რომ მრავალპოლუსიანმა სამყარომ გაიმარჯვოს. წინააღმდეგ შემთხვევაში უფსკრულისკენ მივექანებით და ეს ნამდვილი საშინელებაა. ჩვენი საუბრიდან გამომდინარე, როგორ აფასებთ ევროპული ქვეყნების სუვერენიტეტის ხარისხს? სახელმწიფოს მეთაურებს აქვთ შესაძლებლობა დამოუკიდებლად მიიღონ გადაწყვეტილებები? ნამდვილად არა. სახელმწიფოების მეთაურები ევროპაში და კერძოდ საფრანგეთში ფინანსური ოლიგარქიის მსახურები არიან და თავიანთ პოზიციებს სწორედ იმიტომ იკავებენ, რომ კონკრეტული სამუშაო შეასრულონ, რაც ევროპის დასუსტებას გულისხმობს. ამ პოლიტიკის მიზანია, რომ ფინანსურმა ელიტამ ევროპის სიმდიდრით სარგებლობა შეძლოს. ზუსტად ეს ხდება ახლა. ემანუელ მაკრონმა გაასხვისა საფრანგეთის მთელი ინდუსტრია. თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ჩვენ ქვეყანაში არ არის მდგომარეობა ისეთი, როგორადაც ამის წარმოჩენას მსხვილი პროპაგანდისტული მედია ცდილობს. საფრანგეთში თითქმის 16 მილიონი ღატაკია, რაც სტატისტიკით დასტურდება. ეს არანორმალურია. 17 მილიონ ფრანკს აქვს საცხოვრებლის პრობლემა. ფასები უკიდურესად გაზრდილია, ბინისქირაც. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამები უმძიმეს მდგომარეობაშია. ეს ყველაფერი ხელოვნურად არის გაკეთებული. ამ ზეწოლის მიზანია მოსახლეობის დამორჩილება, კონტროლი და ამ ყველაფერს ჭირდება მხილება. საერთო ევროპულ სურათს თუ შევაფასებთ, რით ახსნით, რომ ამ მრჩევლის პოლიტიკური გემოვნება იცვლება, ნაწილი მემარჯვენე კონსერვატორებისკენ გადაიხარა, რა არის ამის მიზეზი? ზოგადად ვიტყვი, რომ პრობლემა ევროპაში მედიაა. დღეს ის აღარ არის ინფორმაციული ხასიათის. მედია არის პროპაგანდისტული. რეალური ინფორმაციის მოპოვება შესაძლებელია მხოლოდ დამოუკიდებელი არხების ან დამოუკიდებელი მწერლების მეშვეობით, რომლებიც ზეწოლის გარეშე წერენ, როგორც მე და ჩემი
ჩემი ნაცნობი არაერთი მწერალი. მათ საკმაოდ საინტერესო ნაშრომები აქვთ, მაგრამ სამწუხაროდ მსხვილი მედია საშუალებები ცდილობენ, რომ ჩვენ უხილავი გავხადონ, გადაგვფარონ. ასე რომ რეალური ინფორმაცია დამალულია ფართო აუდიტორიისთვის. მოსახლეობის უმრავლესობას ევროპაში ტვინი აქვს გამორეცხილი ყოველდღიური პროპაგანდისგან. ევროპარლამენტის იმ მოწვევამ, რომელმაც უკვე დაასრულა მუშაობა, საქართველოსთან მიმართებაში არაერთი უსამართლო რეზოლუცია მიიღო. თუმცა უფრო ფართო საზოგადოებას თავი ალბათ კორუფციული სკანდალების სიმრავლით დაამახსოვრა. თქვენი შეფასებით, რაზე მეტყველებს უკანონო ფინანსური გარიგებების ასეთი მასშტაბი ევროკავშირის საკანონმდებლო ორგანოში? ევროპარლამენტის პრობლემა ის არის, რომ სრულად დაქვემდებარებულია მმართველ ფინანსურ ოლიგარქიას. როგორც იცით, თავად საკანონმდებლო ორგანო მართვის პროცესში არ მონაწილეობს. გადაწყვეტილებებს კომისრები იღებენ, მაგრამ ისინი არავის აურჩევია. ჩვენ ამ მომრჩეველს მათთვის ხმა არ მიგვიცია. ამის შედეგია, რომ დღეს ევროკავშირის სათავეშია ურსულა ფონ დერ ლაიენი, რომელიც სრულიად არალეგიტიმურია, რადგან არ არის არჩეული ევროპელი ხალხის მიერ. ის დასმულია ამ თანამდებობაზე კომისრების მიერ. სკანდალებს რაც ეხება, ყველაზე ცნობილია კომპანია Pfizer-თან დაკავშირებული უკანონო გარიგება და ბევრი სხვა. თავარი, რაც უნდა ვიცოდეთ, ის არის, რომ ეს ინსტიტუტი მთლიანად ანგლო-საქსური ფინანსური ინტერესების სამსახურშია. თქვენ უკვე ახსენეთ ჩინეთის როლი გლობალურ პროცესებში. თქვენი აზრით, რამდენად წარმატებული იქნება ეს ქვეყანა სამყაროს ერთპოლუსიან მოდელთან დაპირისპირებაში? შეუძლია მას დასავლური ფინანსური ელიტის ინტერესების დაბალანსება? ჩინეთს ნამდვილად შეუძლია ამ როლის შესრულება, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ჩინეთი ძალიან პრაგმატული სახელმწიფო. შეიძლება ითქვას, კომერსანტი ქვეყანაა. ის ყოველთვის ცდილობდა და ახლაც ცდილობს მსოფლიოს კომერციალიზაციას. პრეზიდენტ სი ძინპინის ამოცანა მრავალპოლუსიანი სამყაროს მხარდაჭერასთან ერთად ეკონომიკური სიძლიერის მოპოვებაა. ფიქრობ, რომ მთლიანობაში ის დადებით როლს ასრულებს გლობალურ პროცესებში. არ აღვივებს სიძულვილს, არ აჩაღებს ომს, ისევე როგორც პუტინი, რადგან პუტინს რომ მართლაც სურდეს უკრაინის ან ევროპის განადგურება, ის ამას მოახერხებდა. საკმაო სამხედრო ძალა აქვს, რომ ჩვენაერ ქვეყანას დაუპირისპირდეს. მათი პოლიტიკა მეტადაა ადამიანთა კეთილდღეობაზე ორიენტირებული. თუ შევაფასებთ, რა გზა გაიარა ჩინეთმა მაო ძედუნის შემდეგ, ან რუსეთმა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ, დავინახავთ, რომ ორივე ქვეყანაში ეკონომიკური აღმავლობაა. ცხადია, მე არ ვამტკიცებ, რომ ყველაფერი კარგადაა, მაგრამ მთლიანობაში ადამიანები უკეთესად ცხოვრობენ. ვფიქრობ, თქვენს ქვეყანაშიც ანალოგიური პროცესი ვითარდება. დიდი ეკონომიკური აღმავლობა გაქვთ. ჩვენთან კი პირიქით, დიდი დაღმასვლის პერიოდია. როგორ აფასებთ ომს უკრაინასა და რუსეთს შორის? რა ინტერესები დგას ამ დაპირისპირების მიღმა და ვინ ახლობს რეალურ სარგებელს? უკვე მრავალი წელია არსებობს ეგრეთ წოდებული ანგლო-ამერიკული გეგმა, რომლის მიზანიც რუსეთის დამორჩილება, დანაწევრება და მისი ბუნებრივი რესურსების ხელში ჩაგდებაა. როგორც იცით, ეს ქვეყანა ძალიან მდიდარია გაზით, ნავთობით და სხვა წიაღისეულით. მათი დაპატრონება ყოველთვის იყო დიდი ანგლო-საქსური ოცნება. მსგავსი რამ არ ხდება მხოლოდ რუსეთთან მიმართებაში. ანგლო-საქსურ ფინანსურ ელიტას ყველა ქვეყნის მიმართ ამგვარი მომხმარებლური დამოკიდებულება აქვს. მეცხადია აქ მართლ ძალებს, ელიტებს გულისხმობდა, არა მოსახლეობას. ანალოგიური პროცესი ევროპაში განვითარდა ჯერ კიდევ პირველი მსოფლიო ომის დროს. 1918 წლიდან ამერიკელები ვითომ ჩვენს დასახმარებლად მოვიდნენ. რეალურად კი მყარად დადგეს ფეხი კონტინენტზე, რათა ჩვენი რესურსებით ესარგებლად. ეს გააკეთეს და ახლაც ასე გრძელდება. ასეთივე ოცნებაა რუსული რესურსებით სარგებლობა, მაგრამ ჯერ არ გამოსდით. იმაზე უნდა დაფიქრდნენ, რომ წარსულში ორი უდიდესი არმია, ნაპოლეონის და ადოლფ ჰიტლერის, უკვე ცდილობდა რუსეთის დაპყრობას და ორივემ მარცხი განიცადა. ამ ქვეყანას დიდი წინააღმდეგობის უნარი აქვს. დღევანდელ პროცესს თუ გავაანალიზებთ, ვფიქრობ, რომ მიმდინარეობს რუსეთის და ნატოს ომი უკრაინის ტერიტორიაზე, სადაც ამერიკელებს ალიანსის სამხედრო ბაზების განლაგება სურთ, რათა მოსკოვზე პირდაპირი მუქარა განახორციელონ. მისი საზღვრები მუდმივად შეავიწროვონ. პრობლემის სათავე კი ბუნებრივი რესურსების ხელში ჩაგდების სურვილია. ჩვენი საუბრის დასასრულს ხომ არ გექნებათ რჩევა პატარა ქვეყნებმა
ქვეყნისთვის, რომელიც დიდ პროგრესს განიცდის სხვადასხვა სფეროში, ცდილობს სუვერენიტეტის გამტკიცებას და ამასთან აწყდება გარკვეულ უსამართლობას და ორმაგ სტანდარტებს საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობაში. ჩემთვის რთულია რჩევის მიცემა ქვეყნისა და მისი ხელისუფლებისთვის. მე მხოლოდ მოკრძალებული მწერალი ვარ, მაგრამ შემიძლია ვთქვა, რომ რაც უფრო მეტ პატივს ცემს მთავრობა საკუთარ ხალხს, რაც უფრო მეტად ზრუნავს მოსახლეობის განვითარებაზე, კეთილდღეობაზე, თავადაც მეტ პატივისცემას იმსახურებს. თუ ამ საკითხებს არ მიექცევა სათანადო ყურადღება, განვითარებას და კეთილდღეობას, შესაძლოა უბსკრულის პირას აღმოჩნდეთ. ნაკლებ მნიშვნელოვანია ვინ არის მმართველი. თავარია მან იზრუნოს ქვეყნის აღმავლობაზე. სულ ეს არის საიდუმლო. Merci beaucoup. მადლობას გიხდით საინტერესო საუბრისთვის. Un grand merci à vous. დიდი მადლობა თქვენ. Merci à vous. Merci.